გარეშე მათ მიიღონ გარანტირებული ადამიანური პირობები, შესაბამისი საცხოვრებელი გარემო და პირობები. ევროპელ დემოკრატ სტუდენტთა კავშირი საქართველოში შეხვედრებს განაგრძობს. უცხოელი სტუმრები ამჯერად საპარლამენტო ოპოზიციას ქრისტიან დემოკრატებს შეხვდნენ. შეხვედრაზე საუბარი იყო ქართველი და უცხოელი ახალგაზრდა პოლიტიკოსების ურთიერთობის გაღრმავებაზე. ევროპის დემოკრატ სტუდენტთა კავშირი დღეს ქრისტიან დემოკრატების სამომავლო გეგმებითაც დაინტერესდა. ღონისძიებას ევროპის წამყვანი პოლიტიკური პარტიების ახალგაზრდული ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ თბილისში. მიმდინარე პოლიტიკური დღეების განმავლობაში შეხვედრები სხვა პოლიტიკურ ორგანიზაციებთანაც გაიმართება. რომ საერთაშორისო სტუდენტური მოძრაობის გამოცდილება გამოვიყენოთ ამ კუთხით და ასევე ჩვენი ორგანიზაცია იყოს კიდევ უფრო მეტად აქტიურად ინტეგრირებული ამ საერთაშორისო ორგანიზაციაში, რამდენადაც რაც უფრო მეტი ტრიბუნა იქნება მათ შორის ქართველი ახალგაზრდებისთვის, მათ შორის ქართველი ქრისტიან-დემოკრატი ახალგაზრდებისთვის, თავიანთ უცხოელ მეგობრებთან ურთიერთობის გამოცდილების გაზიარების, ეს უფრო მეტად წაადგება მთლიანობაში საქართველოში ახალგაზრდული პოლიტიკის უფრო ეფექტურად განხორციელებას. ჩვენი მიზანია შევხვდეთ საქართველოში ყველა ახალგაზრდულ ორგანიზაციას, ამჯერად კი ქრისტიან-დემოკრატების პარტიით დავინტერესდით. ისინი სხვებთან შედარებით ახლად ჩამოყალიბებული არიან და გვინდა მეტი ვიცოდეთ მათი და მათი სამომავლო გეგმების შესახებ. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ასოციაცია პარლამენტს ინიციატივით მიმართა.